სტუმრები არიან გრიგოლ გეგელია და ბერდია სიჭინავა. გიორგი. ვიწყებთ საუბარს ხმაურიან საკრებულოს სხდომებზე დღეს. პარტია საქართველოსთვის წევრი ბერდია სიჭინავა არის ჩვენთან და ბუნებრივია მასთან გვაინტერესებს განსაკუთრებით ბათუმში ის რაც ხდება დღეს ბათუმში თუ გაქვთ მკვეთრად ჩამოყალიბებული პოზიციები, რას უნდა ველოდოთ თქვენი პარტიისგან, ვის შეუქმნის კოალიციას პარტია საქართველოსთვის, იქ სადაც გადამწყვეტია თქვენი პოზიცია. ჩვენი პოლიტიკური გადაწყვეტილებები საკრებულოებში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ჩვენ უკვე დავაფიქსირეთ. თქვენ და ჩვენ ბუნებრივია ვსაუბრობდით მუნიციპალური არჩევნების დასრულების შემდეგ, რომ სისტემურ კოალიციას ჩვენ არ განვიხილავდით არც ერთ პოლიტიკურ გუნდთან, მათ შორის არც ნაციონალურ მოძრაობასთან და არც ქართულ ოცნებასთან. შესაბამისად ეს გადაწყვეტილება არის ძალაში. თუმცა ამის მიუხედავად ჩვენ ბრიფინგზე არაერთხელ აღვნიშნეთ, რომ ჩვენ ვაძლევდით შესაძლებლობას კომპრომისულ ვარიანტზე შეჯერებულიყვნენ ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და იმ შეჯერებულ ვარიანტს, რომელსაც წარმოგვიდგენდნენ, ჩვენ მხარს დაუჭერდით და ასეთ შემთხვევაში ჩვენ არ ვითხოვდით არც ერთ თანამდებობას, არც ერთ პოლიტიკურ თანამდებობას, არც ერთი მუნიციპალიტეტის საკრებულოში. თუმცა ამაზე ჩვენ პასუხი ვერ მოვისმინეთ, ვერც ნაციონალური მოძრაობის და ვერც ქართული ოცნების მხრიდან. მეორე კომპრომისული წინადადება, რომელიც შევთავაზეთ ჩვენ ორივე პოლიტიკურ პარტიას იყო, რომ ჩვენ დავაყენებდით იმ მუნიციპალიტეტების საკრებულოებში, სადაც ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული გადამწყვეტი ხმები, ჩვენი საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატურებს, თუმცა ამაზეც ჩვენ პოზიციონირება ვერ მოვისმინეთ. დღეს სანამ უშუალოდ დაიწყებოდა მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომები მთელი საქართველოს მასშტაბით, დღის 12 საათზე, 11 საათზე ჩვენი პოლიტიკური გუნდის გადაწყვეტილებები გავაცანით ჩვენს მოსახლეობას. პირველი ორ მუნიციპალიტეტში, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ წარვადგინეთ საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატები იმ მუნიციპალიტეტებიდან, სადაც გადამწყვეტი ხმები გვაქვს. ერთი არის მარტვილის მუნიციპალიტეტი და მეორე არის რუსთავის მუნიციპალიტეტი და ძალიან საინტერესოდ განვითარდა ორივე მუნიციპალიტეტში მოვლენები. სურს მოკლედ გამოვეხმაურო. ერთი მარტვილის მუნიციპალიტეტში, სადაც ჩვენ გვქონდა გადამწყვეტი ხმები, აღმოჩნდა ისე, რომ ქართული ოცნების მიერ დასახელებულ კანდიდატს დაუჭირა მხარი ეგრეთ წოდებულმა ბჭყალებში ოპოზიციურმა პარტიამ, ევროპელმა სოციალისტებმა და ჩვენ კარგად დავინახეთ რეალურად ვინ არის ქართულ ოცნებასთან აფილირებული პოლიტიკური ძალა და რა პრინციპებით მოქმედებს ქართული ოცნება. მიუხედავად იმისა, რომ მარტვილის მუნიციპალიტეტში ქართულ ოცნებას არ აქვს უმრავლესობა, ისინი აგრძელებენ შანტაჟით, მოსყიდვით ადამიანების გადაბირებას და ბუნებრივია არ სურთ ძალაუფლების დათმობა. რა მოხდა რუსთავის მუნიციპალიტეტის შემთხვევაში? აქ ჩვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ქართულ ოცნებას ყავდა თავისი კანდიდატი წარმოდგენილი, ჩვენ ყავდა ჩვენი კანდიდატი დასახელებული, ნაციონალურ მოძრაობას თავისი კანდიდატი არ დაუსახელებია, თუმცა ნაციონალური მოძრაობაც, რა თქმა უნდა, თავისი დღის წესრიგიდან გამომდინარე მოქმედებს და მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიას, ჩვენს პარტიას დასახელებული ყავდა თავისი თავმჯდომარეობის კანდიდატი საკრებულოს სხდომაზე, ჩვენი კანდიდატიც და ქართული ოცნების კანდიდატის კანდიდატურად შესაბამისად ჩავარდა. გასაგებია. მოდით ბათუმის ბათუმის ყველაზე მნიშვნელოვანია, მუნიციპალიტეტი. იმიტომ რომ მთელი ყურადღების კონცენტრირება მიდის ბათუმზე და ანუ როგორი მანევრი იგექნებათ ბათუმში. კი, ბათუმში ჩვენ მარტივი მოცემულობა გვაქვს დღეს. რა ეს მარტივი მოცემულობა შეიძლება აღმოჩნდეს ძალიან ისეთი რეზონანსული. არა მარტო ბათუმში, იმ დანარჩენ 5 მუნიციპალიტეტში, სადაც საკრებულოს თავმჯდომარეობის არჩევა ვერ მოხდა და სადაც გადამწყვეტი ხმები აქვს ჩვენს პოლიტიკურ გუნდს, რა თქმა უნდა, ეს პოლიტიკური პროცესები მომდევნო საკრებულოს სხდომებში გაგრძელდება, რაც შეეხება უშუალოდ ბათუმის შემთხვევას. ბათუმი არის უნიკალური შემთხვევა იმ თვალსაზრისით, რომ ოპოზიციამ გაიმარჯვა იმ წნეხის თავისუფალი და არასამართლიანი და არათავისუფალი არჩევნების პირობებში და მიუხედავად ამისა, ამ არჩევნების მიუხედავად ამ სისტემური ხარვეზებისა, რაც იყო ამ არჩევნებში, ოპოზიციურმა პარტიებმა შეადგინეს ბათუმის საკრებულოს უმრავლესობა. მიუხედავად ამისა, როდესაც დასრულდა არჩევნები, პოლიტიკურმა გუნდმა, რომელიც მოქმედებს აჭარაში ერთგვარი ორგანიზაციული და მაფიოზური მეთოდებით გააგრძელა ადამიანების მანდატების ქურდობა. ჩვენ დავინახეთ, რომ როგორ გადაიბირეს, შეისყიდეს ხმები ერთი მხრივ არჩევნებზე და მეორე მხრივ როგორ იყიდეს მანდატები ადამიანებისგან და როგორ გადაიბირეს. მეორე შემთხვევაში ზეწოლა მოხდა ნაციონალური მოძრაობის საკრებულოს უკვე არჩეულ წევრზე, რომლის უფლებამოსილებაც უნდა ცნობილიყო და სამწუხაროდ ეს ადამიანი ტრაგიკულად დაიღუპა. დღეს გვაქვს მოცემულობა, როდესაც არის
და 17 ხმა, ანუ გადაწყვეტილება უნარიანი არ არის არც ოპოზიციური პარტიები ერთად ჯამში აღებული და არც ქართული ოცნების ხმები და ამ ხმებს ვათვლით რა თქმა უნდა იმ ადამიანებმა რომელმაც ჩვენ და საზოგადოებამ კარგად ვერ აღიქვა რა მოხდა ბათუმში გულისხმობ გარდაცვლილ ნაციონალურ მოძრაობის წევრს იმიტომ რომ ანუ ფაქტობრივად ეს ადამიანი ყოველ შემთხვევაში აქ კითხვის ნიშნები ჩდება სერიოზული აი იმ ვიდეო ჩანაწერების შემდეგ როდესაც გარდაიცვალა და რას ასახავს ხო ანუ დღევანდელ მოცემულობას რო დაუბრუნდეთ ხომ გრიგოლ ანუ მართლაც ანუ ეხა როდესაც საუბრობდით ხომ ყოველთვის მოლოდინები დიდია როგორი მანევრირება ექნება ბათუმში კონკრეტულად აჭარაში გახარიას გუნდს აი თქვენ რა მოლოდინები გაქვთ მასთან დაკავშირებით და რას ხედავთ აი თუნდაც დღევანდელი მოცემულობით თქვენ რა დაინახეთ ქართულ ოცნებასთან არის კავშირებს თუ ხედავთ გახარიას გუნდს მოგესალმებით მესმის მაყურებელს დავიწყებ იმით რომ მართლაც რასაც ახლა ვახსენებდით ბატონი ფუტკაძის ამბავი არის სული შემძვრელი და კიდევ უნდა ხაზი გაესვას და არა მარტო დღეს არამედ ბევრი თვის და წლების განმავლობაში უნდა გავიხსენოთ ის სახელები და გვარები ის ადამიანები ვინც აქ ნეობოლშევის ეწირებიან ამ ქვეყანაში იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ აი პოლიტიკურმა და აი კულტურულმა სისტემამ აი ამ ყოფამ რომელშიც ვარ შეგვაჩვია ადამიანების გარდაცვალებას და არა თუ გარდაცვალებას მკვლელობას ხო სიკვდილამდე მიყვანას ბატონი ფუტკაძე არ არის პირველი მაგალითი ჩვენ ხალბატონი ტერზაიას მაგალითი გვახსოვს და უამრავი სხვა ისეთი ტიპის გარდაცვალება ტრაგიკული თუ მიყვანა ხო თქვა სიკვდილამდე როდესაც პოლიტიკური სისტემის და კულტურული სისტემის აი უბედურების და ჯოჯოხეთის პირდაპირ შედეგი იყო ასეთი ტრაგიკული ბოლო ამიტომ კიდევ ერთხელ უნდა გავიხსენოთ ამ ადამიანის სახელი და გვარი და უნდა გვახსოვდეს რომ ამ ადამიანებისთვის მაინც უნდა შევცვალოთ პოლიტიკური სისტემა იმისათვის რომ იგივე უბედურება აღარ დაგვემართოს რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეს ქვეყანა თუ ადამიანებისთვის არ არის და იმისათვის ადამიანებმა იცოცხლონ მაშინ არაფერსაზე აღარ არის ძალიან მარტივად არც საკრებულოს არც პარლამენტს არც პოლიტიკას სახელმწიფო კარგავს ას თუ ჩვენ თითოეული ადამიანის სიცოცხლეს არ ავიღებთ როგორც უნიკალურ სვეტს რომელსაც უნდა გავუთხოვდეთ ეს მისი სურათები ჰქონდათ რომ ასე გაიხსნა პრინციპში მაგრამ ალბათ ეს არ არის საკმარისი საკმარისიც დაიქნება რომ ამ სისტემა შეცვალოთ იმდენად სისტემა ხო სისტემურად და სისტემატიურად რომ სისტემურად გამორიცხული იყოს ასეთ რაღაცების გრიგოლ აი სადამსჯელო სუსი ხო ეს პოლიცია ეს მთელი მანკიერი ძალმომრეობის კულტურა ხო როდესაც ნებისმიერი ძლიერი სულსო თავისუფლად სუსტი დაჩაგროს უსამართლობა გააფორმოს არჩევი გააყალბოს მიისაკუთროს ყველა და ყველაფერი მიისაკუთროს ადამიანების სინდისი აი ეს სისტემა უნდა შევცვალოთ და მაშინ შეგვიძლია ვთქვათ რომ ჩვენ რაღაცა სახელმწიფოებრივ გავაკეთეთ და მართლა კარგად გრიგოლ აი მე მინდა ბატონი ხომ საქართველოსთვის წარმომადგენლებთან დაკავშირებით ვკითხოთ ხომ ანუ ფაქტობრივად ან ესეთი მოცემულობა გვაქვს ხომ საქართველოსთვის პარტია ემიჯნება ხელისუფლებასაც ოფიციალურად ემიჯნება ოპოზიციასაც მაგრამ აი ამ ორ მხრივ გამიჯვნაში სად უფრო ხედავს ლელო მაგალითად ამ გუნდის სიახლოვეს დავიწყებ ბათუმის შემთხვევაში ბათუმთან დაკავშირებით არის ყველაზე ამ მომენტში მნიშვნელოვანი პოლიტიკური შემთხვევა სადაც მართლაც უნიკალური სიტუაცია გვაქვს აი ტრაგიკული ამბის შემდეგ განსაკუთრებულად როდესაც უკვე 17-ზე დაშლა ძალდა ბალანსი მე ვფიქრობ რომ ძალიან მარტივად გამოსავალი აი მომავალი კრიზისიდან და ეს კრიზისი მოდის გვახსოვდეს მათ შორის კანონის დონეზე მოდის თუ კი საკრებულო თავმჯდომარეს ვერ აიჩევს გონივრულ ვადაში მაშინ საერთოდ გაუქმდება მისი უფლებამოსილება და ბათუმში ხალხის მიერ არჩეული საკრებულო დაკარგავს თავის სტატუსს როგორც საკრებულო ამიტომ ჩვენ მივიღებთ პოლიტიკურ კრიზისს ბათუმში გარდაიმეროვნული პოლიტიკური კრიზისი რომელშიც ყველას მოგეხსენებათ ისედაც ვართ ჩვენ მივიღებთ კიდე ერთ კონკრეტულ როგორც ძალიან მნიშვნელოვან ქალაქში პოლიტიკურ კრიზისს მე ვფიქრობ არსებობს დღეს სრული საშუალება იმისა რომ ეს კრიზისი იქნას თავიდან აცილებული და ეს არის არა იმიტომ რომ ჩემი თანაბარდელია და ჩემი ძალიან კარგი მეგობარი და წინვალი და ფანტასტიკური მოქალაქე ამ ქვეყნისა ირაკლი კუპრაძე ის არის ფორმალურად და სისტემურად ერთადერთი გამოსავალი ამ შექმნის სიტუაციიდან იმიტომ რომ ის არის კონსენსუალური კანდიდატი რომელსაც შეუძლია რომ მხარეთა ძალიან განსხვავებულ მხარეთა მხარდაჭერა მოიპოვოს ამიტომ ჩემთვის სისტემური გამოსავალი აქვს ისევ ხაზი მინდა გავუსვა არა იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან კარგი საუბარი და იმავე დროს თანაბარდელზე არ ვიდით ეს არის ფაქტობრივი მოცემულობა ეს არის ირაკლი კუპრაძე ამიტომ ჩვენ თუ გვინდა რომ პოლიტიკური კრიზისი თავიდან ავირიდოთ მე ვფიქრობ რომ ერთადერთი ფორმალური გამოსავალი სიტუაცია ის არის იმიტომ კი ბერდეგი ახსენებს მათემატიკას რომელიც მან ახსენა და ეს რა თქმა უნდა სწორია ფორმალურად ხო ფაქტის დონეზე 17-17-ზე მაგრამ თუ ვინმეს დღეს გააჩნია შანსი რომ აი ეს სისტემური გრიდლოკი ქვია ხო აი ჩაკეტვა ხო სისტემური ხო გახსნას
და წაიყვანოს წინ პროცესი და ძალიან სწორად და კარგად იმავე დროს და დემოკრატიულად. ეს არის კუპრაძე, ლელოს ბოლო რეპლიკები და უნდა დავასრულოთ. დიახ. საინტერესო მოსაზრებები განავითარა ბატონმა გრიგოლმა. თუ კომპრომისული ვარიანტი იყო, თქვათ, გრიგოლ ბატონი კუპრაძის კანდიდატურა ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარეობის პოზიციაზე. ჩვენ ღიად განვაცხადეთ გუშინდელ ბრიფინგზე და დღევანდელ ბრიფინგზე. თუ თქვენ შეთანხმდებით ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად, ასევე ქართულ ოცნებასთან ერთად კომპრომისულ წინადადებაზე იმისთვის, რომ მუნიციპალიტეტი კრიზისში არ შევიდეს, ჩვენ ამ წინადადებაზე მოვდიოდით. შესაბამისად, ეხლა თქვენ თუ არ გექნებათ ქართული ოცნების ხმები, ჩვენი ხმები რომც გქონდეთ, ეს ხო პრობლემას ვერ მოაგვარებთ. ჩვენი ხმების საკმარისი რაოდენობა არ არის იმისთვის, რომ მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე აუჩიოთ. არითმეტიკის მიღმა არის ხომ ხარდაჭერაც, ხომ ანუ თქვენი ხმები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ისევ რომ ვის მხარეს იქნება ხო ეს ხმები? პოზიციის დაფიქსირება. ერთი რომ მნიშვნელოვანი ხმები როგორც თქვენი ხმები ვერდია. მოდი გაჩვენოთ წავიდეთ გადავდოთ. თქვენ ხო ამბობთ რომ დამოუკიდებელი პოლიტიკური სუბიექტი ბოლო რეპლიკა და შესაბამისად თქვენ ქართული ოცნების ხმიდან გამოვიდეთ ჩემი აზრით. არ გამოვიდეთ თქვენი გადაწყვეტილებიდან და მეორეც, როდესაც თქვენ აი ეს სისტემური შეთავაზება დადეთ მაგიდაზე ასე ვთქვათ, ხო? მიმართული, შესეთი ეს იყო მიმართული ორ ძალაზე. რაც ინტერვიუ არასწორი, იმიტომ ქართულმა ხალხმა ვერდია დავასრულეთ. ბათუმში მუნიციპალური კრიზისი ვერ გადაწყდება. შესაბამისად, თქვენ თუ გააქვთ რამე უნიკალური მეთოდი და უნიკალური მე გეუბნებით უნიკალური მეთოდი ამ შემთხვევაში არის ირაკლი კუპრაძის ხარდაჭერა. ეს არის ერთადერთი გამოსავალი თქვენ ძალიან კარგად იცით, იმიტომ რომ ხარდაჭერა ქართული ოცნება თუ დაუჭერს მხარს. მე ქართულ ოცნებას ხარ ვესაუბრები, მე ვესაუბრები პარტია საქართველოსთვის და თქვენი მხარდაჭერა. და ჩვენი ხმები საკმარისია იმისთვის, რომ ირაკლი კუპრაძე გახდეს ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარე. საკმარისია იმისთვის, რომ გამხარდეს ოპოზიციური ერთობა ამ კანდიდატის ირგვლივ. ხო? და შესაბამისად მის ირგვლივ მეტი გრავიტაციული ძამა. ერთი რაღაც მე დავამატო, ხო? რასაც ვამბობდი, როდესაც თქვენ შესთავაზეთ ორ ძალას, შესეთი ეს არასწორია ჩემი აზრით, ორ ძალას შესთავაზეთ თქვენ შეთავაზება და არა ყველა იმ ძალას, ვინც ქართულმა ხალხმა აირჩია თავის წარმომადგენლებად, შესაბამისად თქვენ ქართული ხალხის ნებას არ ეცით პატივი, სისტემურად იგივებ და სისტემაში სხვა პარტიებია წარმოდგენილი ქართული ხალხის, საქართველოს ხალხის მანდატით, თუმცა ეს ამ წელს გადავდოთ, როდესაც თქვენ შეთავაზება გააკეთეთ წინვალედ უნდა გწოდნოდათ და დარწმუნებული ვარ იცოდით არაერთმა გონიერმა ადამიანმა და ანალიტიკურად ჩახედულმა ადამიანმა იმ დროს, როდესაც ქვეყანაში ჯვარი ბრძარია, მაგრამ ამის სამოქალაქო დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა სწორედ აი ეს კვირები, როდესაც გვახსოვს რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჩამოსვლა და დაპატიმრება და ყველაფერი სხვა რაც ამ ბოლო კვირებში ჰქონდა, ქმნიდა ძალიან დიდ და მასშტაბურ პოლარიზებას. აი ამ ფონზე, როდესაც საუბრობთ კონსენსუალ კანდიდატებზე, თქვენ ძალიან კარგად იცოდით, რომ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ვერ მიაღწევდა ვერანაირ კონსენსუსს და არც მოიცლიდა ამისათვის. სისტემური შანსი, თქვენი კანდიდატები დაგაყენებინა. ეს იყო პატარა ხრიკი, როგორც ბატონი ძინა იყო და თქვენი კანდიდატები დაგაყენებინათ, მაგრამ ახაც დაკარგეთ ბალანსი, იმ ტრაგიკული ამბის გამო მათ შორის შეცვალა ბალანსი. ბალანსის მისია არის, ჩვენი მისია ესე ვთვლი და რეალურად ბოლოს დავამატებ მოკლე რეპლიკით. რეალურად გუშინდელი შეთავაზებაც იყო ის შეთავაზება, რასაც დღეს ვაჟღერებ ჩვენ, თუ თქვათ კონსენსუსურ კანდიდატზე შეთანხმდებიან იმისთვის და ამისთვის მოგეცით თქვენ დრო და შესაძლებლობა, რომ ნაციონალური მოძრაობა, ისე როგორც თქვენი პარტია, რომელიც აქტიურ კომუნიკაციაშია ნაციონალურ მოძრაობასთან და საერთო ინტერესებს აჟღერებენ, დღეს ბათუმის საკრებულოდან შეთანხმებულიყავით ქართულ ოცნებასთან და შესაბამისად ამ კომპრომისულ წინადადებას თუ წარმოგვიდგენთ, ჩვენ რა თქმა უნდა ვთქვით, რომ ღიად ქართულ ოცნებასთან რომელიც ამ ქვეყანაში არჩევნები მოიპარა, არავის არაფერი შესათანხმებელი არ აქვს. ჩვენ კიდევ შეუთანხმდეთ ქართულ ოცნებას, ჩვენ დავამთავროთ ქართული ოცნება და თუ თქვენ ძალას აქვს იმის პრეტენზია, რომ არის ოპოზიცია, უნდა შემოუერთდეს თავისი განსხვავებულობით ამ ძალის ხელს. ქართულმა ოცნებამ ჩვენც მათ შორის წაგადოთ არჩევნები, მარტო მე ხარ წამართვა და კუპრაძეს და სხვა ჩემ კოლეგებს. ყველას წაგვართვეს არჩევნები და რა გარიგებაზე ხა საუბარი ძალიან გთხოვთ, გამაგებიათ ქართულ ოცნებას და რომელიც უბრალოდ საერთოდ წაშალა ყველაფრის სხვა. და ბოლოს და გეთანხმებით ამაში, თუმცა თქვენ ეხლა ძალიან არასწორ ინფორმაციას აწვდით ჩვენს მოქალაქეებს, როდესაც საუბრობთ, რომ ჩვენი ხმები არის ოპოზიციური კანდიდატების გადამწყვეტი იმ შემთხვევაში, რომ ჩვენმა ოპოზიციურმა კანდიდატმა გაიმარჯვოს ბათუმის საკრებულოს მუნიციპალიტეტის თავმჯდომარეობის არჩევნებში. შესაბამისად, ჩვენ გთავაზობთ კომპრომისულ ვარიანტს, წადით დაილაპარაკეთ, კომპრომისულ ვარიანტზე შეჯერდით და ამ გადაწყვეტილებას ჩვენ მივიღებთ და დაგიჭერთ მხარს. თქვენ კარგად იცით, რომ თქვენ არ გაქვთ ეს კომპრომისული ვარიანტი შედგება, აი მართლა გულწრფელად გჯერათ ამ კომპრომისული ვარიანტი მე მჯერა
შედგეს აი ხა რაზე და საუბრობთ წადით დაილაპარაკეთ და მოძებნეთ კომპრომისი ქართულ ოცნებასთან ხომ ანუ ეს კომპრომისი მართლა ქართულ ოცნებასთან მე მჯერა ერთი რამის და ჩვენი პოლიტიკური პარტია არის ერთი რამის კი ბატონო ბოლო არის ჩატვირთეთ და არ შეგაწყვეტთ ჩვენი პოლიტიკური პარტიის მისია იმ მუნიციპალიტეტებში სადაც გადამწყვეტი ხმები მოგვანიჭა ჩვენმა მოქალაქეებმა არის ბალანსი შექმნა ორივე პოლიტიკურ ძალას შორის და მეორე კრიზისის არ დაშვება. რა თქმა უნდა, ეხლა გონიერება უნდა იყოს ერთ პოლიტიკურ ძალასაც და მეორე პოლიტიკურ ძალასაც, რომ მუნიციპალური კრიზისებზე მაღლა დადგეს თავის ვიწრო პარტიულ ინტერესებზე და იმოქმედოს ადამიანების და იმ მუნიციპალიტეტში მაცხოვრებელი მოქალაქეების ინტერესების შესაძლებლობა. ძალიან შეგიძლიათ რომ ბათუმში არ დაუშვა პოლიტიკური კრიზისი და გამოსავალი. ნახოთ, კიდევ ვისაუბრეთ არა ერთხელ ამ პოზიციას დაიკავებს და ეს კომპრომისი, რომელზეც საუბრობ, ჩემთვის ცოტა უტოპიურია, მაგრამ ნუ კარგით, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ისე ბოლოს მითხარით, მაინც რატო დატოვეთ ეს საკრებულოს ხტომები დღეს, აი საკრებულოს ხტომები რაზე? აი დღევანდელი თბილისში მაგალითად, აი რატო იყო ეს? საკრებულოს თავმჯდომარეების და შესაბამისი თანამდებობის პირების, პოლიტიკური თანამდებობის პირების, რომელთა კენჭისყრის საკითხები განიხილებოდა. ეს კითხვა ეხა მწერენ მაყურებლები, ვერ გავერკვიეთ მათი დატოვების. იმიტომ რომ არ იყო კენჭისყრაში არ მივიღეთ მონაწილეობა იმ თანამდებობის პირების, რომელიც წარმოადგენდა ქართულმა ოცნებამ იმ თანამდებობებზე რომელიც გათვალისწინებულია ადგილობრივი თვითმმართველობის კავშირში. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. გრიგოლ გეგელია, ბერდია სიჭინავა იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ვიკა დავასრულოთ ხო გადაცემა. მაინც მაინტერესებს შენი აზრი დღეს საკრებულოში განვითარებულ აი მოგიყვები მე რა გადაცემის შემდეგ არ შევაწყეს მაყურებლებს. მადლობა მე გემშვიდობებით ხვალამდე ვიკა ორშაბათამდე. მადლობა რომ გიყურეთ.